ბავშვები ყოველთვის ოცნებობენ სუპერძალაზე, მაგალითად ბევრს სურს იმოგზაუროს დროში ან იყოს ძალიან ძლიერი. თუმცა ჩვენ ხომ ჩვეულებრივი ადამიანები ვართ და ჩვენს დროში ასეთი რამ არ ხდება. ბევრი ფიქრობს ასე, მაგრამ რა სიტყვით იმაზე, თუ კი ჩვენ გაჩვენებთ ადამიანებს, რომლებსაც ნამდვილად აქვთ სუპერ შესაძლებლობები და მათ ეს უნარი კონკრეტული დაავადების გამო მიიღეს. შეიძლება ითქვას, რომ ამ ადამიანებმა სუპერ შესაძლებლობა რაღაცის ხარჯზე მიიღეს. ასე რომ წინ ძალიან საინტერესო ვიდეო გელოდებათ და აუცილებლად ბოლომდე უყურეთ. დასაწყისში კი შეგიძლიათ გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ არასდროს გამოტოვოთ ახალი ვიდეო ჩვენთან. ანალგეზია, ანუ ტკივილის შეგრძნების დაკარგვა. ჩვენს დროში რეალურად არსებობენ ადამიანები, რომლებიც ვერ გრძნობენ ვერანაირ ტკივილს. ერთი შეხედვით ეს ნამდვილი სუპერძალაა. რეალურად ასეთი ცხოვრება, ანუ ცხოვრება ტკივილისა და ტანჯვის გარეშე უბრალოდ ნებისმიერი ადამიანის ოცნებაა. მაგრამ სინამდვილეში დაავადებული ადამიანი რისკის ქვეშ იმყოფება, რადგან ტკივილი ეს საფრთხის ერთგვარი ინდიკატორია, რომლის გარეშე სიცოცხლე საშიში ხდება. ტკივილის შეტყობინებაა იმისა, რომ საფრთხე გემუქრება. ერთ-ერთი მონაცემის თანახმად, ერთ შვედურ სოფელში აღმოაჩინეს ასეთი 40 ადამიანი. არადა ეს დაავადება საკმაოდ იშვიათია. დაავადებული ადამიანები ვერ გრძნობენ ტკივილს და არანაირი ზიანი არ ადგება დაავადებულის ნერვულ სისტემას და გარეგნობას. დაავადება განსაკუთრებულ საფრთხეს წარმოადგენს ბავშვებისთვის. ბავშვმა შეიძლება რაიმე იტკინოს, სერიოზული დაზიანება მიიღოს, თუმცა ეს ვერ იგრძნოს. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბავშვი გაბი გინგრასია. მას ზემოხსენებული დაავადება აქვს. ერთი შეხედვით ის ჩვეულებრივი ბავშვია, თუმცა ეს ნამდვილად არ არის ასე. გაბი 2001 წელს დაიბადა. პირველივე სიმპტომები კი მისმა მშობლებმა მაშინ შეამჩნიეს, რომ როდესაც ბავშვს კბილების ამოსვლა დაიწყო, მას რეაქცია არ ჰქონდა. როგორც წესი, ასეთ დროს ბავშვს ღრძილები ეკავება და ყველაფერს პირში იდებს და ძალიან ტკივა ღრძილები. გაბი არასდროს ეძებდა რაიმე საგანს, ის საკუთარ თითებს იდებდა პირში და ცოტა ხანში მთელი ხელი სისხლიანი ჰქონდა, ისე რომ არც კი ტიროდა. ის ვერ გრძნობდა იმას, რომ კბილები თითებზე ხორცს იგლეჯდა. მალე მშობლებმა შენიშნეს, რომ ბავშვი თითებისა და ხელების მსგავსად საკუთარ ენასაც უმოწყალოდ ღეჭავდა. სერიოზულად შეშფოთდნენ და დახმარებისთვის ექიმს მიმართეს. ცოტა ხანში მშობლებმა შეიტყვეს ექიმისგან, რომ მათი ბავშვი უიშვიათესი დაავადებით იყო დაავადებული. ისინი გაოცდნენ, ასეთ რამეს ვერც კი წარმოიდგენდნენ. ერთხელ გაბიმ თვალი ისე მოიქავა, რომ ხედველობა დაიზიანა, ისე რომ ექიმებმა მისი აღდგენა ვერ შეძლეს. შემდეგ გაბის ექიმებმა სპეციალური დამცავი სათვალე გამოუწერეს. რაღაც პერიოდი კი თვალე ბახურულიც კი დადიოდა. ეს მისი მხედველობის შენარჩუნების ერთადერთი გზა იყო. ბავშვმა უკვე ყველაფერი იცის თავისი დაავადების შესახებ. ის ძალიან ფრთხილობს და უფრთხილდება თავის უნიკალურ სხეულს. უდიდესი ძალა. კუნთის ჰიპერტროფია. ბუნებაში არსებობს ორი სახის ჰიპერტროფია: მიოფიბრილების და სარკოპლაზმის. თითოეული მათგანი თავისებურად ზემოქმედებენ კუნთებზე. თავისთავად მიოფიბრილები წარმოადგენენ კუნთოვანი ბოჭკოს კუმშვადი ნაწილების სკონებს, რომლებიც მონაწილეობენ სიმძიმეების აწევაში. ისინი განთავსებულია კუნთების ყველა ქსოვილში. ყველა კუნთოვან უჯრედში განთავსებულია დიდი რაოდენობის მიოფიბრილები და მათ ჰიპერტროფიას იწვევს ათლეტის მიერ საორჩო წონების გაზრდა. ანუ რაც უფრო უჩვეულო დატვირთვას მიისცემ თქვენს ორგანიზმს, მით უფრო მეტ მიკროტრამვას მიიღებს კუნთოვანი უჯრედი. იმისათვის, რომ თქვენმა ორგანიზმმა თავი დაიცვას ახალი სტრესისგან, ორგანიზმი რთავს დამცავ საკომპენსაციო ფუნქციას, რომელიც აღადგენს დაზიანებულ ბოჭკოებს მარაგით, რითიც იზრდება მიოფიბრილების სიმჭიდროვე და მოცულობა. სხვა დროს იგივე დატვირთვა უკვე გამოიწვევს კუნთის ნაკლებ სტრესს და ტრამვას. არსებობს ერთი ასეთი დაავადება, დაავადება, რომელიც ზრდის ადამიანში კუნთოვან მასას და შესაბამისად, რაც უფრო დიდი მასა აქვს ადამიანს კუნთოვანი, მით უფრო ძლიერია ის. ასეთი ბავშვი ერთ-ერთი მსოფლიომ გაიცნო, ეს ჯულიანო სტროეა. მან ვარჯიში 2 წლის ასაკიდან დაიწყო. ბიჭუნას ოჯახი ამჟამად იტალიის ქალაქ ფლორენციაში ცხოვრობს. პატარა ბოდიბილდერმა სახელი მას შემდეგ გაითქვა, რაც ასობით მაყურებლის თვალწინ ურთულესი დავალება შეასრულა და თავისი ადგილი დაიკავა გინესის რეკორდების წიგნში. ბიჭუნამ რეკორდი ხელებით სერულში დაამყარა. მან 10 მეტრზე ყველაზე სწრაფად გაიარა. თანაც ისე, რომ ფეხებზე უმძიმესი ბურთები ჰქონდა დამაგრებული. ჯულიანოს 7 წლის ასაკში ჩვეულებრივ ბავშვზე 3-ჯერ უფრო მეტი კუნთოვანი მასა ჰქონდა. უშიშარი ადამიანი. თუ კი თქვენ ძალიან გეშინიათ სიბნელის, სიმაღლის ან რომელიმე ცხოველის, ან უბრალოდ საშინელებათა ფილმების, ალბათ ამ სინდრომსაც ინატრებდით. შიშის უგრძნობლობას იწვევს ეგრეთ წოდებული ურბახ-ვიეტეს დაავადება.
ასეთ ადამიანს შეუძლია უპრობლემოდ აიყვანოს ხელში შხამიანი გველი და საერთოდ არ შეეშინდეს იმისი, რომ შესაძლოა სულ რამდენიმე წამში მოკვდეს. თუმცა, როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, ზოგიერთი ასეთი დაავადება თავის მხრივ საშიშია. მაგალითად, ურბახ-ვიეტეს სინდრომით დაავადებული ადამიანი არ გაიქცევა მაშინაც კი, თუ მას უგუნდან დანით ხელში მანიაკი გამოეკიდება. ასეთ დროს ადამიანის ტვინში დაზიანებულია ის უბანი, რომელიც პასუხისმგებელია შიშზე. უსაზღრო ცოდნა. ჩვენს დროში არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებმაც ყველაფერი იციან. ასეთი ხალხი დაავადებულია სავანტას სინდრომით. სავანტას სინდრომი უიშვიათესი დაავადებაა, რომელიც დამახასიათებელია დარღვეული ნერვული სისტემის მქონე ადამიანებისთვის, როგორიცაა აუტიზმის სპექტრი და ასპერგერის სინდრომი. ამ სინდრომის მქონე ადამიანები წარმოუდგენლად ნიჭიერები არიან მუსიკაში, მხატვრობაში და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ასეთი ცნობილი ადამიანი ბრიტანელი მხატვარი სტივენ ვილჩერია, რომელიც განსაკუთრებულ უნარს ფლობს. მას შეუძლია ქალაქს თავზე გადაუფრინოს, ნანახი გონებაში ჩაიბეჭდოს და შემდეგ კი თითქმის 6 მეტრის სიგრძის გაშლილ ქაღალდზე წვრილმანი სიზუსტით გადაიტანოს ყველაფერი, რასაც ნახავს. პორფირია, იგივე ვამპირიზმი. ეს შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე ცუდი დაავადებაა ჩამოთვლილთაგან. ამ საშინელი გენეტიკური დაავადების დროს სისხლსა და ადამიანის ორგანიზმის ქსოვილებში ირღვევა პიგმენტური პროცესი. ავადმყოფობის დროს მზის ულტრაისფერი გამოსხივებით იწყება ჰემოგლობინის ნაწილობრივი დაშლა. ამავდროულად მისი არაცილოვანი ნაწილი ტოქსიკურ ნივთიერებად გარდაიქმნება, რომელიც კანქვეშა ქსოვილების დაშლას იწყებს. ამ საშინელი სენის განვითარებასთან ერთად ავადმყოფის კანი ყავისფერ ელფერს იძენს. ხდება უფრო თხელი და მზის სინათლეზე ხანგრძლივად ყოფნის შემთხვევაში სკდება და ხრწნას იწყებს. ამ პროცესს თან სდევს საშინელი სუნი. ხდება თითებისა და კიდურების თვითნებური დაკრუნჩხვა. მძიმე ფორმებში დაავადებას თან სდევს საშინელი ტკივილები და ფსიქიკის მოშლა. დაავადებული უმიხორცის ჭამას და მისგან სისხლის გამოწოვას იწყებს, რომელიც ავადმყოფის ორგანიზმს ტკივილის შემცირებასა და სისხლის ბალანსის აღსადგენად სჭირდება. აღსანიშნავია, რომ ასეთ დროს ადამიანს ძალიან დიდი ფიზიკური ძალა აქვს. ბევრი ამ ფაქტს ვამპირებს მიაწერს და ფიქრობენ, რომ ამ დაავადების გამო ადამიანის ვამპირივი ძლიერი ხდება. რეალურად დიდ ძალას, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი სასოწარკვეთილობა იწვევს. საშინელი ტკივილისგან გამხეცებულნი ხშირად ადამიანებსაც ესხმოდნენ ასეთი ადამიანები თავს და ბრძოლაში მათ ბადალი არ ჰყავდათ. ჩვენი ვიდეო კი დასასრულს მიუახლოვდა. გამოიწერე არხი და არასდროს გამოტოვო სიახლე ჩვენთან. დროებით.